ჩემი აზრით, ახალციხის ციხის დირექტორი უნდა იყოს პროფესიით ისტორიკოსი. ვფიქრობ, ანუ სასურველია უფრო მეტი ეცოდინება, ესე ვთქვათ, მეტად გარკვეული იქნება თავის სფეროში. მეტი ტურისტის მოზიდვის, ესე ვთქვათ, თვითონაც უნდა ქონდეს საშუალება და უნარჩვევები უნდა უწყობდეს ამისთვის ხელს. ახალციხის ციხის დირექტორი უნდა იყოს ახალგაზრდა, უფრო ენთუზიაზმით აღსავსე. ჩემოიტანს უფრო მრავალფეროვანი პროგრამა, რომ დაინტერესოს თვითონ მაცხოვრებლებიც, სტუდენტებიც და ტურისტებიც ჩამომავალი ამ ქალაქში. თავი თავის საქმე იცოდეს მენეჯმენტში და ასევე ტურისტული სახით, რომ მიიზიდოს ახალგაზრდობა. წარმოვიდგენია ასე, რომ ახალციხის ციხე უნდა მართოს წესიერ კაცმა ყველაფრით, არც ნაციხარი უნდა იყოს, არც იმაში კომერციებში იყოს გართობილი, არც ბიზნესი უნდა ქონდეს და უნდა იყოს ნორმალური ადამიანი. დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, გამოცდილებას, შესაბამისად ასაკიც უნდა იყოს 30 წელზე, ალბათ ცოტა მეტი. რა ვიცი, განათლება რაც მთავარია, ყველაზე მნიშვნელოვანია და შესაბამისად უნდა უყვარდეს და გავლენი ავტორიტეტით შესაბამისად დიდი უნდა ქონდეს. როლი იყოს ისტორიკოსი. ასაკი დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ალბათ ესე 28 წლის ზემოთ. გამოცდილება კი უნდა ქონდეს ამ სფეროში, რომ კულტურული გიდი ან რა ვიცი, ან კულტურულ ძეგლებთან შეხება რო ქონდეს. წესიერი კაცი უნდა იყოს და ისტორიკოსი უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ოღონდ აქაური უნდა იყოს, იქიდან ჩამოყვანილი უნდა აქაური უნდა იყოს.